ცხოვრობს საერთო საცხოვრებელში და ძალიან ავარიულ მდგომარეობაში იყო. ამ მთავრობამ დაგვეხმარა. მუქა მიიტარა ჩემი გასაჭირი. წლები ჩამოდიოდა და 25 წელიწადია ვცხოვრობ აქ და ბევრი განცხადება დავწერე, მაგრამ არავინ ყურადღება არ მოგვაქცია. დღეს მოგვაქციენ ყურადღება და გაგვიკეთენ სახურავი. დიდი მადლობა. ეს იყო უკაცრიელად დამპალი შენობა, გამოუსადეგარი. წვალობდა ამაში მაცხოვრებლები და ჩვენმა რაიონის ხელმძღვანელობამ, ბატონმა კუწავამ მოვიდა ჩვენთან, ნახა ეს კერძო საცხოვრებელი, გულთან მიიტანა გაჭირვებული ხალხის ცხოვრება და გადაუხურენ. მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენი რაიონის ყველა ხელმძღვანელს ადგილობრივ. ძალიან მძიმე გაუსაზრისი მდგომარეობა იყო და ღმერთით გამოგვიჩნდა სპონსორები, კუჭავას და იმით თამადობით, გუდავაძის თამადობით, რაიონის ყველა გამგებლების იმით და სოფლის გამგებელი, აი ჩვენი დათო კვაჭანტირაძე, მისი მოადგილე დაგვიდგა ყველა გვერდში და ძალიან დიდი მადლობელი ვართ ინდმეწარმეებისაც, მერაბი კალანდაძისა და რატი ხელაძის მეშვეობით, ბიჭების დახმარებით ყველასამ დიდ მადლობას ვუხდით სულ ყველას.